აქ პასუხობთ, აი რა წარუნდა მოხდათ, აი არ ვიცი. ასე პასუხობს რუსული კანონის მხარდამჭერი დეპუტატი მთავარი არხის კითხვას, რომელიც მისი მამის წინააღმდეგ წლების წინ დაწყებულ გამოძიებას ეხება. ნინო წილოსანი ჩვენს კამერას გაიქცა, შესაბამისად პასუხგაუცემელი დარჩა კითხვები, რომელიც ოცნების დეპუტატის მამის ბადრი წილოსანის ირგვლივ არსებობს. დაეტაპზე არის ეს საქმე და რატომ არ მიეცა პასუხისგებაში? პარლამენტის ვიცესპიკერის ნინო წილოსანის მამას და კიდევ რამდენიმე პირს პროკურატურა 65 მილიონი ლარის მითვისება გაფლანგვას ედავებოდა. საუბარია 2013 წელს დაწყებულ სისხლის სამართლის საქმეზე, სადაც ერთ-ერთი ფიგურანტი ბადრი წილოსანი იყო. გამოძიება მაშინ ამტკიცებდა, რომ ვაგონშემკეთებელი ქარხნის დამფუძნებელმა წილოსანმა თანამოაზრეებთან ერთად სახელმწიფოს ბიუჯეტის კუთვნილი მილიონობით ლარი მიითვისა. გამოძიების დაწყებისთანავე სამართალდამცავებმა ბადრი წილოსანი დააკავეს. მასთან ერთად რამდენიმე დღიან პატიმრობაში იყვნენ ოცნების დეპუტატის ყოფილი ქმარი და რკინიგზის თანამშრომლები. მითვისებული იყო თითქოს და ორგანიზებული ჯგუფის მხრიდან, ერთ მხრივ შეპესე რკინიგზის და მეორე მხრივ შეპესე ვაგონშემკეთებელი კომპანიის მიერ დაახლოებით 70 მილიონი ლარი. 7 ადამიანი იყო მიცემული პასუხისგებაში. პირველ ინსტანციის სასამართლოში მიუღწიეთ გამომართლებელ განაჩენს, თუმცა მას შემდეგ გავიდა წლები და დღესაც საპელაციო ინსტანციაში საქმეზე შემაჯამებელი გადაწყვეტილება განაჩენი არ არის გამოტანილი. ბრალდებულები სიმართლის დამტკიცებას 11 წელია ცდილობენ. დეპუტატის მამაც და სხვების პირველმა ინსტანციამ გაამართლა. თუმცა პროკურატურა ისევ ამტკიცებს, რომ საქართველოს რკინიგზის მაშინდელმა თანამშრომლებმა და ვაგონშემკეთებელი კომპანიის მაღალჩინოსნებმა, მათ შორის ბადრი წილოსანმა, ოფიციალური დოკუმენტები გააყალბეს და ვაგონების გასარემონტებლად თანხა ხელოვნურად გაზარდეს, რის გამოც ბიუჯეტს 65 მილიონი ლარის ზარალი მიადგა. სახელმწიფო ბრალდება ამ პოზიციის დაცვას ახლა სააპელაციო სასამართლოში ცდილობს. ბოლო დროის ერთ-ერთი ყველაზე რეზონანსული საქმე უპრეცედენტო იმითაა, რომ 2013 წელს დაწყებული გამოძიება ამ დრომდე დასრულებული არ არის. თბილისის საქალაქო სასამართლოში პროცესები 10 წლის წინ ბრალდებულების გამართლებით დასრულდა. სააპელაციო სასამართლოში კი განხილვა ჭიანურდება. ბადრი წილოსანს ედავებოდნენ ორგანიზებული ჯგუფის მიერ დიდი ოდენობით თანხების მითვისებას. ბადრი წილოსანი გამართლდა, რამდენის მხარემ გაასაჩივრა გამომართლებელი განაჩენი. თბილისის სააპელაციო სასამართლოში ბადრი წილოსანისა და სხვების საქმე მოსამართლეთა გავლენიან ჯგუფთან დაახლოებულ ბესიკ ბუგიანიშვილს აწერია. მისი თავმჯდომარეობით ბოლო წლებში არაერთის ხდომა ჩატარდა, თუმცა მოსამართლე ბუგიანიშვილი განაჩენის მისაღებად ჯერ ისევ არ გასულა. ეს ასეთი დროი ჯერეთი, რომ ეს არის კანონი და რა, ვინაიდან პირდაპირ არის საპროცესო კოდექსში, რომ საქმე უნდა დამთავრდეს 24 თვის განმავლობაში საქმეზე საქმის განხილვა. ამას რომ თავი დავანებოთ, მე მგონი უპრეცედენტოა, რომ ასეთი რეზონის, ასეთი მნიშვნელობის საქმე, სადაც საუბარია დაახლოებით 70 მილიონ ლარის სახელმწიფო სახსრების თითქოს და მითვისებაზე, პირველ და მეორე ინსტანციაში ყონდებოდეს 10 წლის განმავლობაში. შეიძლება უპრეცედენტო კი, შეიძლება მეორე ასეთი საქმე არ იყოს. 65 მილიონის მოპარვის საქმეზე ერთ-ერთი ბოლო პროცესი სააპელაციო სასამართლოში 2 თვის წინ გაიმართა. ცხდომაზე მოწმეები გამოკითხეს, თუმცა პროცესი გაურკვეველი ვადით გადაიდო. იურისტების თქმით, ერთ-ერთი ყველაზე ხმაურიანი საქმის განხილვა ხელოვნურად ჭიანურდება, რაც უფლებადამცველებს დამატებით ეჭვებს უჩენს. ეს არის ტიპიური მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება იქნას გამოყენებული ერთი კონკრეტული საქმე სახელმწიფოს ხელში გარკვეულ ზეგავლენის მოხდენის მიზნით, გარკვეულ პირებზე, თუ ვიზზე, ამას რა თქმა უნდა უკვე მაყურებელი თვითონ ძალიან კარგ, ასე ვთქვათ, ანალიზს გააკეთებს. საწავი და სახელმწიფო ბიუჯეტიდან მითვისებული 65 მილიონი ლარი ადამიანებს, რომლებსაც ამ საქმეზე ბრალი ჰქონდათ წარდგენილი, ამ ეტაპზე გამართლებულები არიან. თუმცა კორუფციაზე მომუშავე ადამიანები დარწმუნებულები არიან, რომ ამ საქმეს ხელისუფლება ვიცესპიკერზე ზემოქმედებისთვის იყენებს. მაგრამ რადგან ჩვენ ვცხოვრობთ ბიძინა ივანიშვილის მოწყობილ ქვეყანაში, სადაც ყველაფერს წყვეტს ბიძინა ივანიშვილი, შესაბამისად წილოსანის ბედიც გადაწყვიტა ივანიშვილმა. წილოსანი არის მისი ერთგული, შესაბამისად ბიძინა ივანიშვილი მის ერთგულებს არ სჯის. ბიძინა ივანიშვილის ჯის იმას, ვინც მას მოპარავს ფულს, თორემ ბიუჯეტს თუ ფული მოპარე, ეს დასჯადი არ არის ბიძინა ივანიშვილის სახელმწიფოში. დასჯადი არის, რომ ბიძინა ივანიშვილს არ უნდა მოპაროს.
Нино Цилосанис ოჯახის წევრების ბედი ახლა სააპელაციო სასამართლოს მოსამართლის ხელშია. Უცნობია როდის და რა შედეგით დასრულდება სასამართლო განხილვები. ყველაფერი იმაზეა დამოკიდებული, რა განზრახვა აქვს ქვეყნის არაფორმალურ მართვას. Საქმეზე, რომელიც 10 წელზე მეტია, პროკურატურის პრიორიტეტი არ არის, მაშინ დასრულდება, როცა ამის პოლიტიკური ნება იქნება.